პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ბრალდებით ბათუმში შვედი სასტუმროს დროებით მფლობელი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები გარკვეული გასამრჯელოს სანაცვლოდ ქალბატონებს სასტუმროების ნომრებს პროსტიტუციისთვის სისტემატიურად უთმობდნენ. სამართალდამცველებმა სასტუმროებში მომუშავე პირები და ქალბატონები მოწმის სახით დაკითხეს. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს, ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო საკუთარ ვებგვერდზე აქვეყნებს. ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად პროსტიტუციისათვის ადგილის გადაცემის ბრალდებით რამდენიმე პირი დავაკავეთ, რომელთაც ბათუმში სასტუმროები დროებით მფლობელობაში ჰქონდათ. დაკავებულები მათ მფლობელობაში არსებულ ფართებს გარკვეული პერიოდის განმავლობაში თანხის სანაცვლოდ ქალბატონებს პროსტიტუციისათვის გადასცემდნენ. სასტუმროებში მომუშავე ქალბატონები მოწმის სახით დაიკითხნენ. გამოძიება პროსტიტუციისათვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს.